Manevris capitnis sa carieră scolis smenil tam zade bismorigi faze, sa vele stavle bita soldat, ne bi vazieni sam hodro baze zemim dinare, udam smenile stavle bisparle bși, sa zle bloba condet, pca ne bebi gaetet natos, strapi reagire bi stavle bși, chartuli piroli coiti brigadis, meturmete batalionis, mesame aseulis, sa sebe specialuri operație bi stavle bi scupistis, pca ne bi stanah mas stavle bași, chartuli coide na opis, da sa hele bu punctii arse bulișe ne bebi, camagrebu, irobit mterze unde mieta na tieriște, iskainet gorebinet. Operației დასრულების შემდეგ სამხედროების მიერ ჯავშან მანქანების დახმარებით დაჭრილების ევაკუაციაც მოხდა. Ქონდა დაგეგმილი სწავლება ვაზიანის მიმდებარე ტერიტორიაზე, რაც ითვალისწინებდა ამ ოპერაციის დაგეგმას და აღსრულებას. Უშუალოდ აღსრულებამ დაგვანახა ჩვენივე დაგეგმილი ოპერაციის დადებითი და უარყოფითი მხარეები, რაც გასვით დაფიქსირდა, რათა შემდგომში იყოს გათვალისწინებული სხვა ოპერაციების დაგეგმარებაში, რომ არ იყოს იგივე შეცდომები დაშვებული. თავიდან მათ მიეცათ საბრძოლო ბრძანება ბატალიონის დონის, რომელიც შეიმუშავეს ასეულის დონის საბრძოლო ბრძანები, თავდასხმითი ოპერაციები დასახლებულ რაიონში და საუკეთესო შერჩეული სამოქმედო გეგმის მიხედვით განხორციელდა აღნიშნული სწავლება.